კონიოლები უკანონო ავტოსადგომების წინააღმდეგ ადგილობრივები ითხოვენ ზაფხულში ავტობუსები და ტრაილერები პლაჟზე გადასასვლელთან არ გაჩერდნენ, რადგან ეს დამსვენებლების რიცხვში ამცირებს, რაც შესაბამისად მათ ერთადერთ შემოსავალზე იმოქმედებს. თამარ კიკნაძე კი ამბობთ. კონიოს მოსახლეობა ავტოსადგომის მუშაობას ეწინააღმდეგება. ადგილობრივები ანდრია პირველწოდებულის ქუჩაზე ზაფხულში ავტობუსებისა და ტრაილერების პარკირების აკრძალვას მოითხოვენ. ამბობენ, რომ დიდი ავტომობილები პლაჟზე გადასასვლელებს ხერგავენ, რის გამოც ტურისტები ამ მონაკვეთზე კერძო სახლებში დასვენებაზე უარს ამბობენ. კიდევ ერთი მიზეზი, რაც დამსვენებლებს აფრთხობს, ხმაურია. გამართლებელი აქცია და მოითხოვთ აღნიშნული პარკი გაუქმდეს. ზაფხულის პერიოდში მაიც რომ არ იყოს, როცა დამსვენებელი ჩამოვა და ნახავს პარკირებას, ის ბათუმ ჩვენს ტერიტორიაზე არ ჩერდება და ყველას თავისი პრობლემა აქვს, ოჯახს აქვს, სესხი აქვს, აქვს რაღაცა დატვირთული არიან მანქანები და მათ ფუჭდება პროდუქტი და ის და ხმაურობს ღამით, მაცივარი ჩართულია მოსახლეობას. აქციის მონაწილეები ირწმუნებიან, რომ ქალაქის მერს და მაჟორიტარ დეპუტატს დახმარება არაერთხელ სთხოვეს. პრობლემა კი ამ დრომდე გადაუჭრელია. ჩვენ ადრე აქციები ჰქონდათ, იყო ჩვენი დეპუტატი თუ არ ვსწრები ირაკლი მიხელაძე, გვითხრა, რომ ერთ კვირაში მე საქმეს გავარკვევ. ხო და ერთ კვირაში კიდე აქცია ჰქონდათ მეორეჯერ. მე ტელეფონი დაუკავშირეთ, თვითონ არ მოვიდა. მე პატრონი ყოფილა და თავის ის არ აქვია მიწაში, აი ამ ავტობუსებს უშვებს და თავისი მიწით ბიზნეს აწარმოებსო. ჩვენ თხოვეთ ტელევიზიის საშუალებით ქალაქის მერს მოეხედა ჩვენთვის. იმიტომ რომ ჩვენი მოსახლეობა ძალიან გაჭირვებული ვართ, კრედიტები გვაქვს ყველას. მე მაგალითად 14 დაპასუხი მიიღე. ქალაქის მერიდან არაფერი. საკუთარი მაჟორიტარისაგან მიღებული არადამაკმაყოფილებელი პასუხის მიუხედავად გონიოს მოსახლეობამ ირაკლი მიქელაძეს დახმარებით ამჯერადაც მიმართა. ადგილობრივებს კიდევ ერთი დეპუტატის იმედი აქვთ. შარშან და წელს განსაკუთრებით სპეციალურად გააკეთა საქანე პარკირება, ესრებოდა იქ შეღობილი, სადაც ავტობუსები დგანან. ერმაკოვი თვითონ იყო მოსული. ხო და თვითონაც არის დაინტერესებული ამ საქმეში. ალბათ მათთანაც მიდის აქედან მოგროვებული თანხა. ჩვენ ახლა დაინტერესებული ვართ და გვაქვს იმედი ადამიანის უფლების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს მედია ვასაძესთან. ერთადერთი იმედი მაგის გვაქვს და კიდე ირაკლი მიქელაძეს. ჩვენთან სატელეფონო საუბარში გონიოს მაჟორიტარი დეპუტატი პირობას დებს, რომ ავტობუსები და ტრაილერები აღარ გაჩერდებიან სადაო უბნის იმ ნაწილში, რომელიც სახელმწიფო საკუთრებაა და ოფიციალურ ავტოსადგომს არ წარმოადგენს. საკრებულოს წევრი კერძო ტერიტორიებზე პასუხისმგებლობას იხსნის. რაც შეეხება მედია ვასაძეს, იგი ვითარებაში გარკვევას უქმეების შემდეგ აპირებს.